რა საოცარია ეს ყველაფერი. დღეს ჩემი ძმა მეუბნებოდა დილით, ყვავი მიფრინავდა გვერდულად აუცილებლად გაწვიმდებაო და აი გაწვიმდა. შეხედეთ რა ლამაზად მაცვია. მე ვარ 63 წლის. არ ვიცი. შეიძლება გიჟი ვარ, შეიძლება ნორმალური, მაგრამ მე აი ასე მიყვარს ჩაცმა. შეხედეთ, აი ეს ბელა ბურძენიძეს ეკუთვნის. ნახეთ რა ლამაზი შემიკერა. შეხედეთ. შეხედეთ, დედაჩემი მეუბნება ამხელა ჯიბეში რა უნდა ჩაიდოო. მოკლედ, ჩავიდებ ალბათ დღის ბოლომდე ქვეყნის დროა. აი ესეა სიხარული, ესეა, ხო ამბობენ, ადამიანის განწყობა არის მისი ჩაცმაო, თუ პირიქით არის, რა მნიშვნელობა აქვს, ხო მიხვდით. აი ესეთი განწყობა მაქვს, მუდამ ესეთი განწყობა მაქვს. შეხედეთ პატარა წიწაკები. წიწაკებზე გამახსენდა, როგორ გამახარა ბელამ და ბოლოს ამომამწარა. არა უშავს, მერე მოგიყვებით რა ამომამწარა. სიხარულს, სიყვარულს და ბედნიერებას გისურვებთ. გაიხარეთ, რას დაეძებთ?